წავიდეთ, ხო? წყლის სკუტერზე ვიკატავებით. აა. ლაივში ვარ. არ ჩავსდები არა. ხო გითხარი წამოიღებ? დამავიწყე. რატო არ უცბად ჩავყარე, ხო ნახე როგორ ჩავყარე. ლაივში ხარ? და სანამ ველოდებით რა ვაკეთებთ? გამარჯობა. რატო გამიკეთა რა რას ვაკეთებ ისეც? კვა ბოლი, სიგარეტი, კვამლი დაგბლოკა? დიასა ეწევა და ჯერ არა. დაგბლოკა? რაღაცის გამო მიგდო. Warning. არა, ბოშ არა. ანუ ჩემს ლაივში რო შემოდიხართ ხოლმე, არ გვხვდებათ ვიდეოები? გაშორდითო? რა გინდათ ბიჭო, რას გადაგვეკიდეთ? ელოდებით მაგას? რო იბედნიერო? თუ რა ხდება ზოგიერთი? რა უბედურება, ადამიანს რატო უნდა დაუსვა ეგ კითხვა საერთოდ? ჯერ მეორე სეზონი არ დაწყებულა, მერე დაშორდებიან. შენთან მოვალ გინდა დამიძახი? დათვით ხელში მოვალ. შენს პატრონს შენს ის. მადლობა ძალიან დიდი. ოღონდ ყოფილი არიან ცოტა. ერთი სული აქვთ. მადლობა ბარბარე. ჯერ ჩემს ბიჭს არ უჭამია, ასე რომ ძალიან გთხოვთ არ გააბრაზოთ. ეხლა ველოდებით აჭამებს. ხალხი რა დღეშია როგორ ვეიტანენ თქვენ რომ დღემდე ერთად ხართ? გაგიჟებულები არიან, გიჟებივით არიან, ხო ხედავთ? სადაც კი, ძალიან. ხმა გვაქვს პერიოდი, როცა ამოჩემება მაქვს, რომ ეს საათი მიკეთია, ხანდახან არ მიკეთია. ზოგჯერ კაი პერიოდი არ მეკეთა. არა, რავი, კი, კარგად ვხმარობ. ბოზო. ბოზო შენ ხარ, თუ კაია. შენი დეიდა შვილები მოვიკითხე. ჩემო ლამაზო ლია როგორ ხარ? ლელ დუშეთში რო იყავით გახსოვხართ ვაიმე დუშეთში იმდენი ხალხი ვნახეთ და საოცარი. იმდენი ბავშვები და ისეთი ყველა ძალიან საყვარელი იყო, რომ გუშინ შუახევში ძალიან ხო, შუახევში ქონდა გუშინ დიასას კონცერტი წამყვანი იყო და იქაც ძალიან საყვარელი ბავშვები იყვნენ. ძალიან დიდი მადლობა. შილა კი გასაკეთებელია, მოსასვლელი ვარ სულთან ბიუთიში ბავშვებო. უმაგრესი ადამიანი ხარო, ძალიან დიდი მადლობა. რადგან წინა ლაივიდანაც გიყვარდა ულამაზესი. ამიტო რატომ გიკვირდა ეგ კითხვა? კი, ჩემთვის. მადლობა. მადლობა ჯერ. ბავშვებო, მე არავისთვის არ მიღალატია. აი აჭარიდან გახლავარ და სულ ვუბედნიეროთ ანგელოზებო. რა შეკითხვებს სვამენ ღმერთო გაბოროტებული ხალხიაო კი ქალბატონო ლია რას ვიზავთ მადლობა თქვენ. მოდერი მყავს, მაგრამ ეტყობა არ არის ეხლა შემოსილი. დღეს დაბადების დღეზე მივდივარ და ვიწმევ ლემისფერ კაბას, აქსესუარი რომელი მოუხდება? კაბას გააჩნია. ანუ ლიმნისფერს, რა ვიცი. ვერცხლისფერი ძალიან მოუხდება საერთოდ. ოქროსფერიც მოუხდება. ძალიან დიდი მადლობა. ლელა გიტყდება ლელას რომ გეძახიან? თან ლელა. მთელი ჩემი ცხოვრება მეძახდნენ ლელას. ლელუს, ლელუკას, ლელუსიას მეძახდნენ ჩემი ახლობლები და ადამიანები, რომლებსაც ვუყვარდი. ვუყვარვარ. ლელას მეძახიან სადაც კი რამე მიმუშავია. სადაც მიმუშავია და საკმაოდ კარგ ადგილებშიც მიმუშავია, ყველგან წავსდექი როგორც ლელა. და საერთოდ რატო უნდა მიტყდებოდეს ჩემი სახელი? ან ვინმეს რატო უნდა უტყდებოდეს თავის სახელი? ხალხო, რა სისულელეს ლაპარაკობთ? ველოსხაზე ხარ? კი. მეც გილოცავთ ყველას მარიამობას, მისი მადლი და მფარველობა არ მოკლებოდეთ არც თქვენ და არც საქართველოს და არც ჩვენ. არა. ვერ ბიჭო. ბათუმში ვართ ბავშვებო. ლიზა, არა, არ დავქორწინებულივართ. გუნდში ხარ ლელუიეკო, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ამის მერე, აი ახლა დავაკვირდები და არ დამეზარება თქვენი დაბლოკვა. მადლობა ძალიან დიდი. პაკა შენ. დამბლოკე, არ არის პრობლემა. პაკა. ერთი წამით რა. შეყვარებული ხარ ლელო? კი, შეყვარებული ვარ. აა, ისა, ღამე უნდა დავგაზო დღეს. არიან პატივს გცემო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. დიასას არ დავშორდი ბავშვებო. ძალიან კარგად ეტყობა ვინ იყო ყალბი წყვილი და ვინ არა ლელოსი ბედნიერი ყოფილიყავი ლელოსი. ძალიან დიდი მადლობა. ლიზა, ძალიან დიდი მადლობა. ლამაზესი ხარ ხალხმა, უღრმესი მადლობა. ძალიან საყვარლები ხართ. სხვათა შორის, ის ამბავი გაიგეთ, ხო? შორენა ბეგაშვილმა რომ უჩივლა ადამიანს, რომელიც ცუდს წერდა მასზე. ძალიან კარგი კანონები შემოვიდა. სანამ რამეს დაწერთ, კარგად დაფიქრდით. თქვენ თუ გონიათ მე დამეზარება ჩივილი, ძალიან ცდებით. რა პატარა, შაურადყოფას რო გაყენებენ? უნდა მოუთმინო, ესე უკრა გონო? ხო, ძალიან სწორიც გააკეთა. არა, არ დავშორდი. Ben iki tane aynı şeyden sipariş ediyorum. O zaman ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა İki tane aynı şeyden dedim. Evet. Siz ne söylemiştiniz? Yok, onlar Ben pide söylemiştim. შემოდი. რას აკეთებ? Yok seninkiyle რას აკეთებ? Aynı. ძველი. აა Yok acaba sizin masayla karıştırdım. შემოვიდე? ლაივში? Aynı şeyi aldım. Ben pide söylemiştim. დიასაო. Bu dediği yerine şuradan buradan böyle dedi. Yani aynı geldiyse tamam sorun yok. აბა რა შვებით, როგორ ხართ? Ama normalde მეც მიყვარხართ. ძალიან. Pide dedikleri bu bak mesela şuydu. გაბროებული ვარ მშია ძალიან. აუ, მაგრად მშია. დიას. O თუ მოგვეცდება გამართა. ne? რატო აღარ გინდა შენ საუბარი? წიო. Açayım mı anne? მომწონს თქვენი წყვილიო, ძალიან დიდი მადლობა. Kaç? დიაზ. რა მოსუქებო ვარ, გავხდი პირიქით. პირიქით გავხდი. Sen şurayı ya zaten yeterince yağlı anne. Keşke bir tane söyleseydik ya. დაგიკომენტო, ჩამიგდე შენი ვიდეო და არ ვიცი როდის იწყება. აუ. ბედნიერი გამყოლოთ უფალმა გილოცავთ მარიამობას. გილოცავთ მარიამობას, ჩემო კარგებო. მრავალ წინასწარი ჯანმრთელად იყავით. მფარველობა გქონოდეთ. ძალიან უხდებით ერთმანეთსო. მადლობა. შეყვარებული ყავსო და კი, აი აქ ზის ჩემთან ერთად. დუშეთში ვნახე, აუ დუშეთში საოცარი პერიოდი იყო, აი საოცარი კონცერტი ჩატარდა და ძალიან მაგარი დრო ვატარეთ. გუშინ შუახევში ძალიან მაგარი იყო, მცხეთაშიც. ეხლა 30-ში ვართ ყაზბეგში. Kaçuk işte bunların yemeği bu. Bu değil mi? O değil. O pide Siz başka bir şey gösterdiniz. მცხეთაში გნახეო. მეც гнახე დუშეთშიო. Kaçak o yumurtalı bir de yumurtasızdı. ვინ არის შენი შეყვარებული დაგვანახეო? ვის ტიკტოკზე არიან ეხლა შესული? აი ვის ტიკტოკზეც ხართ ეხლა, ეგ არის ჩემი შეყვარებული. სად ხართ? ვის ტიკტოკზე ხართ? მაგიჟებენ ბიჭო. ბათუმში ვართ ეხლა. არა. Hayır, gitmiyorsa ya. ლელო სად არის? აქ არის, აიქოს ეწევა და აბა ანანო გისმენ. ლელო ძალიან ლამაზია და მას ფანი ვარო. აუცილებლად. ჩამიგდე ვიდეო? მე ჩამიგდე? სად ჩამიგდე? აბა შევიდეთ. ამაზე იძახი? აუცილებლად 1000 და მაქსიმუმ 2000. კაი, კაი. რამდენ ლაიქზე უნდა ავიდეს ეს ვიდეო, რომ დაგვახოლოვოს? აჰა, დავარეპოსტე. ვისაც დაგახვოლოვებ, მაგრამ მინდა რომ ეს ვიდეო ავიდეს და ბევრი წარმატებით გისურვო თქვენ მინიმუმ 5000 ლაიქზე. 5000 ლაიქზე უნდა ავიდეს და არის 2926 ლაიქზე. აიყვანეთ. ეს გოგონა აიყვანეთ 5000 ლაიქზე გთხოვთ. 1000 და მაქსიმუმ 2000. მწერლები? კაი, კაი. აუ. აუ შენ გენაცვალე. აუ რა ჭარული მოვიდა. აუ რა არის? მადლობა ძმაო. მეორიანად მივხვდით. მადლობა ჭირიმე მეგობრებო. ეხა უნდა შევჭამოთ. არ მიყვარს ესე ლაივში რო ჭამენ ხოლმე რა და ცოტა ხანი გავთიშავთ, მივირთმევთ და ჩაგერთვებით ისევ.